მოგესალმებით. ჰარვარდის უნივერსიტეტში დევისის ცენტრი 2022 წლიდან ქართველოლოგიის პროგრამა ამოქმედება. მას ამერიკელი მეცნიერი და ქართველოლოგი სტივენ ჯონსი უხელმძღვანელებს. ის 40 წელზე მეტია ქართველოლოგიის მიმართულებით მოღვაწეობს. სწორედ ის არის დღეს ჩვენი ინტერვიუს სტუმარი. მოგესალმებით პროფესორ ჯონს. ძალიან დიდი მადლობა რომ ხართ. მოგესალმებით ჩვენი ინტერვიუს სტუმარი. თქვენ ავტორი ხართ რამდენიმე წიგნის კავკასიის ისტორიის და პოლიტიკის შესახებ, ასწავლეთ საბჭოთა და რუსულ პოლიტიკას სხვადასხვა წამყვან უნივერსიტეტში. საინტერესოა რამ გააღვივა თქვენ ინტერესი კავკასიის რეგიონის მიმართ და ასევე რატომ დაგაინტერესა ზოგადად საქართველო და ქართველოლოგიის მიმართულება. დიახ, ну ძალიან კაი კითხვა, ანუთომ. ხოვთვის მიყვარს იმის მოყოლა. Მე ნუ სტუდენტი ვიყავი ლონდონის უნივერსიტეტში. და მაინტერესებდა განსაკუთრებით წირე ეროვნებების არსებობა და მდგომარეობა საბჭოთა კავშირში. იმ დროს სწავლობდი საბჭოთა კავშირის პოლიტიკას და ეკონომიკას. ხო და ვეძებდი თემას სრულიად შემთხვევით. I watched a magazine at Peak Rubdi. Shevedi, Bukinishi, London's Kalakshi, Charing Cross Road, Maxov Zustad, Savatri, Tsinks, Verpristrausan, English word, Gada Tagnili, Marjorie Wardropis Mir, Esegi, Echo, Zalian, Zuepasi Tigni, Imhrivrom, Ovna, Zalian's Nelly Echo, Viride Tigni. დავიწყე კითხვა, ძალიან დამაინტერესდა, რა თქმა უნდა. ძალიან კარგი, ну, საუსარი. ხო და იმისგან მე დავიწყე ყველაფერი. ამის შემდეგ, წიგნის საკითხვის შემდეგ, ნახე, რომ ლონდონში იმ დროს ეს იყო 78 წელს. ნახე ორი ქართველი ემიგრანტი ლონდონში. და ყველაზე მნიშვნელოვანი ჩემთვის იყო კაკი რამიშვილი. კაკი რამიშვილი იყო ნოი რამიშვილის, ესე იგი პირველი რესპუბლიკის პირველი პრემიერ-მინისტრის შვილი, რომელიც ექიმად მუშაობდა ლონდონში. ხო და დავიწყე მასთან სიარული, საუბრობდით საქართველოს ისტორიაზე და ასე შემდეგ. დაღმავდა ჩემი ინტერესი, რა თქმა უნდა, და გადაწყვიტე რომ აუცილებლად უნდა წავიდე საქართველოში, უნდა გავიგო ყველაფერი ამ ქვეყნის და კულტურის შესახებ. 78 წელს ბოლოს, ისე მივიღე რაღაც ფული, იყო ბრიტანეთის საბჭო, რომელიც იყო ორგანიზაცია, რომელიც აწყობდა გაცვლა-გამოცვლას საბჭოთა კავშირთან. ხო და გამომიგზავნეს საქართველოში. მაშინ 78 წელს საერთოდ ძალიან ისუათი იყო უცხოელის იყოფნა რა საქართველოში. ჩვენ ცხოვრობდი ბაგებში, თბილისის ცოტა გარეთ, რადგან უცხოელები ვიყავით, ცოტა იზოლირებულები ვიყავით რა, რადგან ნუ ესეთი დრო იყო, როცა იმდენად არ უნდა და თქვა უთიეთობა ქართველებთან და უცხოელებთან. ნუ ესეთი უთიეთობა ცოტა შეინოდა. ვისავლე რაც შემეძლო, მაინც ქართული ენა კაგი მასავლებელი ყავდა ძალიან, ლელა გეგუჩაძე, რომელიც თბილისის უნივერსიტეტში მუშაობდა. Ну, იქიდან დაიწყო ყველაფერი. საქართველოს დიდი ხანია აკვირდებით, მრავალი წელი აკვირდებით და საინტერესოა და განვითარების სხვადასხვა ეტაპზე მოკლედ ჰქონდათ ჩვენს ქვეყანაზე ინფორმაცია, გარეთა თვალითაც რა თქმა უნდა თვითონაც იმყოფებოდით. საინტერესოა დემოკრატიზაციის განვითარების პროცესში რა საჭიროებები არსებობდა ამ დროში და დღეს თქვა რა დაიძლია თქვენი გამოსახედიდან და რისი დაძლევა ვერ მოხერხდა უკვე ამ პერიოდში. Ну ეს საკმაოდ თული კითხვა. Да амазе ацერე მთელი წიგნი, რომელიც 300-ზე მეტი გვედია. აი ყველაზე ძნელი იყო, რა თქმა უნდა, ორი სამი თქვა ფაქტორი იყო საქართველოსთვის, რომელიც იყო ну, რაღაცა დაბრკოლება, ხო, დემოკრატიის შენობებისათვის. ერთი იყო, რა თქმა უნდა, ძალიან რთული ეთიკური უთიეთობა,
აფხაზებთან და ოსებთან. Ну, ეს რა თქმა უნდა ძალიან ძნელი დასაწყისი იყო საქართველოსთვის. Ეს სვათაშორის არ არის უნიკალური პრობლემა საქართველოსთვის, სხვა ქვეყნებში იგივე პრობლემები რა თქმა უნდა. იშვიათად არის თქვათ homogeneity eri nu qovtvis aris mtsire erovnobebebi da problemebi magram tanats iqo ratmunda rusetis problema magastan dakavshirebi es iqo eti problema mera ratmunda iqo ekonomika nu sabchoto kavshiri daishla sakartvelos imdros arixo mzad ekonomikurad da iqo sashinali krizisi me maghsos es periodi აი როცა საერთოდ საქმარისი საჭმელი არ იყო, ყველაფერი კუპონებით იყო, ნუ დიდი რიგები მაღაზიების გარეთ, ფური არ იყო, გათბობა და ასე შემდეგ. მე მახსოვს ეს დრო. თუ გინდა აშენო, თქვათ, დემოკრატია, თქვენ გჭირდებათ რესურსები. და იმ დროს მე ლაპარაკობ 90-იან წლებზე, რესურსები არ იყო. თანაც იყო იმდენი განსხვავებები და მეთოქეობა ქართველების შორის, რომელიც ართულებდა სიტუაციას. მესამე ფაქტორი ალბათ ის არის, რომ ქართველებს არ ჰქონდათ გამოცდილება. Ну, როგორ უნდა აშენონ სახელმწიფო, რა? ეს სრულიად ახალი პრობლემა იყო ქართველებისთვის და არ ჰქონდათ არც კადრები ამისთვის. არც ჰქონდა გამოცდილება, თქვათ, ურთიერთობა უცხოელებთან, უცხო სახელმწიფოებთან. არა, ნუ ყველაფერი თავიდან დაიწყო და რა თქმა უნდა იმ სიტუაციაში ძალიან ძნელი იყო. თანაც განსაკუთრებით თქვენ რაიონში, აჭარაში იყო ისევ რაც გართულება იმ მხრივ, რომ მაშინ იყო ასლან აბაშიძე, რომელიც თავისი თქვათ უფლებე მოსილება შეინაჩუნა თავისი თქვათ მეთოდებით. ესეც ძალიან ართულებს სიტუაციას ცენტრალურ მთავრობასთან. საკითხი რაც შეეხება სოციალურ და ეკონომიკურ პრობლემას ისევ დგას ჩვენს ქვეყანაში. რაც შეეხება დემოკრატიის მშენებლობასაც ამ ხრივათაც არაერთი გამოწვევა გვაქვს და ვთქვათ ერთ-ერთი მთავარი ინდიკატორი რაც არის არჩევნები, ადგილობრივი თვითმმართველობის გაძლიერება, წინა არჩევნებმა გვაჩვენა ყველაფერი თუ როგორ დაიძაბა ვითარება. თქვენი გადმოსახედიდან რა ვისწავლეთ, რა ვერ ვისწავლეთ და მოკლედ თქვენი შეფასება ძალიან გვაინტერესებს, რას ხედავთ საქართველოს არსებულ კრიზისებთან დაკავშირებით, რა შეიძლება იყოს ამის დააძლევის გზა, თუნდაც თქვენი გამოცდილებით და იმ ისტორიულ პროცესებზე დაკვირვებით, რისი მომსწრენი ხართ პირადად. კართველებმა რა ისავნეს? ბევრი, ბევრი. რა თქმა უნდა, სიტუაცია დღეს საქართველოში იდეალური არ არის. ძალიან ბევრი პრობლემები, დემოკრატიის შენობლობასთან დაკავშირებით, ეკონომიკასთან დაკავშირებით, მაგრამ როცა მე ვადარებ დღევანდელ სიტუაციას, იმ დროს 90-იან წლებს. Ну, შედარება არ არის, მაგრამ რა თქმა უნდა, ხარვეზები არის ბევრი დღეს. როგორც ჩვენ ხედავ, განსაკუთრებით ჩვენი ყურადღება დასავლეთიდან, დასავლეთში არის მიმართული თბილისში. ჩვენ რა თქმა უნდა ნახოთ რა ხდება სხვაგან, აჭარაში, იმერეთში და სხვაგან, მაგრამ ნუ ასე აგამოდის. თავრობა რა თქმა უნდა ძალიან ბევრი კრიტიკა მიიღო ევროპიდან, ამერიკიდან ამ ბოლო ხანში. მე ამ გონია დღევანდელი თავრობა ჭვიანურად ექცევა თქვათ ოპოზიციასთან. ოპოზიციასთანაც თავისი პრობლემები აქვს. ოპოზიცია კომპრომისებს არ ქმნის თავრობასთან. იცი კი, ორივე პრობლემა, ორივე მხრიდან არის პრობლემები, რა. თუ გინდათ, რომ დემოკრატია კარგად იმუშაოს, ჩვენ უნდა გქონდეთ რაღაც კონსენსუსი პოლიტიკური წესების შესახებ. თუ ეს კონსენსუსი არ არსებობს, მაშინ როგორც ჩვენ ხედავ, არის ეს პოლარიზაცია, ეს არის შეთანხმება ყველაზე მნიშვნელოვან საკითხებზე.
რომელიც არის ეკონომიკა, სოციალური პრობლემები და ასე შემდეგ. დასავლეთიდან დანახული საქართველოს პერსპექტივაზე, ხო, როგორ ხედავს დასავლეთ საქართველოს და ასე როდესაც საქართველოს საერთაშორისო ურთიერთობის წესი ვსაუბრობთ, საქართველოს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თუნდაც ამერიკის შეერთებულ შტატებშიც იყოს სადისკუსიო სივრცე, სადაც ჩვენს ქვეყანას, ჩვენს ისტორიას, ჩვენს განვითარებას განიხილავენ სხვადასხვა ფორმით. ჩვენ გვახსოვს შტატების მხრიდან არაერთი ჟესტი, მხარდაჭერა ჩვენი დამოუკიდებლობის აღდგენის დღიდან, აღარ ვსაუბრობ უკვე მრავალ მილიარდიან ფინანსურ მხარდაჭერაზე, რომელიც ჩვენს ქვეყანაში დემოკრატიის განვითარებას და ინსტიტუტების განვითარებას ეხმარება, თუმცა მნიშვნელოვანია, რომ ადამიანურ ნაწილშიც, ანუ მოქალაქეობრივ კუთხითაც ამერიკელებმაც იცოდნენ, შტატების მოქალაქეებმაც იცოდნენ, თუ რა არის საქართველო, რას წარმოადგენს და ნუ ყველა ხოლმე როცა საუბრობს, რომ ჯორჯიის შტატი არ არის და არის ცალკე სახელმწიფო, ესეც ყველასთვის ცნობილია, ალბათ სახუმაროა, თუმცა ეგრე არის და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ უკვე როგორც სახელმწიფოს წრილშიც ასევე ბევრს ეცოდინება. შემდეგ ჩემი კითხვა იქნება ქართოლოგიის პროგრამის შესახებ, რომლის ერთ-ერთი სულის ჩამდგმელიც ბრძანდებით თქვენ და ეს პროგრამა თვითონ რა შესავალიც გავაკეთე, ალბათ ლოგიკურია ვთქვათ იმაზე, რომ ემსახურება ჩვენი ქვეყნის, რა თქმა უნდა, შტატებში უფრო მეტ პოპულარიზაციას. უფრო მეტი რო კითხოთ პროგრამის შექმნას, რა წინაპირობებები ჰქონდა და რა ძირითად მიმართულებებს აერთიანებს ის? 2015 წელში ჩვენ დავეცხეთ ლაპარაკი, რატომ არ არსებობს ამერიკაში კათოლიკური ცენტრი. ხო და მაგაზე დავეცხე მუშაობა. გეგმავდით რა რაცებს, ვიმზავრეთ საქართველოში ორ სამჯერ ჩემ კოლეგებთან, ჰარვარდიდან. ძალიან მაგრად მუშაობდი მაგაზე, ბეძებდი რა თქმა უნდა მხარდაჭერას საქართველოში, განსაკუთრებით მდიდარ კაცებისაგან, მილიონერებთან დავიწყე სიარული. და ნუ ვითომ მივიღე ფული, მაგრამ ორი წლის შემდეგ გამოიკვა, რომ არაფერი არ ეხო, ფული არ ეხო. მერე, ნუ ამ წლის დასაწყისში მივიღე ტელეფონი მიშა ჩხენკელისაგან. მიშა ჩხენკელი არის განათლების მინისტრია, ძალიან კარგი კაცი და წინათ მუშაობდა ამერიკაში. ნუ ძალიან კარგი წოდნა აქვს ამერიკის სიტუაციაზე და დავიწყეთ ჩვენ ლაპარაკი, საუბარი, აი რა შეგვიძლია გავაკეთოთ და ბოლოს ორი სამი თვის შემდეგ მითხრა, რომ მთავრობა მზად არის, რომ მოგცეთ ფული ამ ცენტრისთვის 2 მილიონზე მეტი. Ну, რა თქმა უნდა, არის ალბათ ორი სამი მიზეზი ამ პროგრამის. ერთი არის ამერიკელი მეცნიერების გაჩნა. თუ შეიძლება ამის თქვა, ესე იგი რა არის საქართველო, თუ მაგალითად სტუდენტი სწავლობს საქართველოს ისტორიას, გულისმოკ ამერიკელი მეცნიერი სტუდენტი, თუ უნდა მხარდაჭერა, თუ მაგალითად უნდა სწავლა ჩემთან ან სხვა ექსპერტებთან, რომლებიც იციან საქართველოს მდგომარეობა, მაშინ შეუძლიათ ჩამოვიდნენ ჩვენთან სენში და დაიწყონ თავიანთი, თქვათ, სავლა და იქნება მათთვის ფინანსური მხარდაჭერა. მეორე არის მეტი ურთიერთობა ქართველებთან, განსაკუთრებით სტუდენტებთან და მეცნიერებთან და ამიტომ ჩვენ ფული გვაქვს, რომ დავიწყეთ თანამშრომლობა ქართულ უნივერსიტეტებთან და რესურსები გვაქვს, რომ დაფატიჯოთ ქართველი მეცნიერები ჩვენთან ჰარვარდში. ესე იგი, ეს იქნება ძალიან დიდი და მნიშვნელოვანი გამოცდილება ქართველი სტუდენტებისთვის. მესამე მიზეზი არის საერთოდ ინფორმაცია საქართველოს შესახებ ჩვენი ჟურნალისტებისთვის, ჩვენი დიპლომატებისთვის და ჩვენი საერთო ხალხისთვის. ჩვენ გვინდა ავაცხოთ მაგალითად პატარა ფესტივალები, თქვათ, ქართული ფილმების შესახებ ან ქართული ღვინოს შესახებ. ეს კომუნიკაცია ამერიკელებთან არის ჩვენი მესამე მიზეზი. აი ამ პროგრამის ფარგლებში თუ იგეგმება სწორედ, რომ ჰარვარდიდან ჩამოვიდნენ საქართველოში და უკვე ცენტრის ბაზაზე
დამუშავებული ინფორმაცია, ეს იქნება გამოქვეყნებული პუბლიკაციები თუ ყველა ის აქტივობა უკვე საქართველოსში რაღაც ფორმით ჩამოიტანოთ. ჩვენ გვინდა ავაწყოთ ურთიერთობა სხვადასხვა ქართულ უნივერსიტეტებთან, არა მხოლოდ თბილისში, მაგრამ აჭარაშიც, ქუთაისშიც და სხვაგანაც. ჩვენ გვინდა თქვა საზაფხულო სკოლები საქართველოში. Trend Chamovikwan Sakatvoloshi Havadis professorebi ikneba lexiebis seria bi ra katveli studentebis twis ikneba ai puli rogots kitkharit tanamshomlebis twis universitetebis shorista Harvard taneta trend vaperebt gagzavna sakatvoloshi snobili amerikelebi metsnerebi ჩვენ გვინდა რომ ის იმაც აიკითხონ ლექსები საქართველოში და ასე შემდეგ. დიახ, საკმაოდ რთული თუ საპასუხისმგებლოდა შოშრედელი მიზნები გაქვთ თქვენ რა თქმა უნდა ასევე ამ პროგრამასაც როგორც მოვისმინე. პირველ რიგში მადლობა მინდა გითხრათ იმ გაწეული შრომისთვის და იმ ინტერესისთვის, რაც საქართველოს მიმართ გაქვთ. წინ ძალიან ბევრი გამოწვევაა, რაც ამ ჩვენ საუბარში გამოიკვეთა. წარმატებებს გისურვებ და კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა ინტერვიუსთვის. ივანა, დიდი მადლობა. ძალიან მესეო მოვნა, ძალიან კაგი ლაპარაკი იყო ჩემთვის.